ერთი ზომი. მე სადვიყავი? ხო, მართალი რო ვიყავი იქ შეხედე? ასო მართალია სიმონე. რა აი მართალი როა? არაფერა, აიღო, მოსო სულ მართალი რაფერ შეიძლება გასცე. ძიბა, მე ერთხელ მართალი და იქნება. მე არა, ვარ მე მართალი ბევრჯერ. მართალი. ავი ხა, სულ თუ არა ხანდახან ვარ, ზმა. მე მაგას გეუნე, მე ხანდახან ვარ, მართალი მაგია. მე აბა მე მეც მაგას ვამბობ, ზმა. მაგას აფერ ამბობ. ხო, აბა რაგინა. მე ჩაულებრი. მე არაფერი, ზმა. ხანდახან კი არა, ალაგალაქსი მართალი რანაირია, უნდა იყოს. არ ვარ გა, მე მაგას გეუნე მეც. მაგას გეუნე მე. ხო, აბა რაგინა. აბა. არა. რაგინა ნუ გინდა, ზმა. მე ვიტყვიდა, შენ გაიგე. ყოველ შემო რა. აბა. მე აიო. აი, მე ახლა დიდი ხანი გისვინო თუ რა გინდა, თქვენ გავაგე რა აქვს. ბიჭო, კაი. დაფერე. მე მინდა ასე ახლა ვიღავით, ვაო, ჩვენს ევროპაში, მაგრამ ჩამევედ ნორმალურად იქ ერთად. აი, იღავი, იღავი რა ქენ, მე იქან რო ვიღავ. ვისე უნე, ვი? ვისაც უნე, ვი, იცის იმა. მე რა ვქენი ევროპაში? რა ქენ რო? შენ არის ყავ ევროპაში? ბიჭო, ახლა მე დამიჯირეს და. შენ რა ქენ იქა? ბიჭო, ახლა დაჯერილმა რა უნდა. მე დაგიჭირებ რა. ე, არა, მაგრამ მე აბა რა გინდა. აბა. მე რა გინდა. რა გინდა, მე შენ რა. მე რო დაგიჭირე კიდე ხო? აბა, ხო. შენ ციყავ მეც ვიყავ. მიჭირეს, მაგრამ მე თუ ვერ ვქენი, ვერჭენე ვერ ქენი. ხო, აბა რა გინდა ბრა და. მე ის ახლა კიდე დიდი ხანი გისმინა თუ რა გინდა? მე ბიჭო, მართლა რა შეიძლება. რა მინდა? ო, მიკვირს რა, სიმონ. ევროპაში ახლა ვიყავით, ჩვენს ევროპაში, მაგრამ იქ შემევიარეთ მთელი ევროპა, მაგრამ ჩამევედით ნორმალურად. ეშინია, ვიჯო. რა ქენი? რა იქა? ვისე უნე, ვი? ვისაც უნე, ვი ის ის. მე რა ვქენი? ო, რა ქენი? მე შენ არის ყავი ხან ჩასული? მე დამიჯირეს და. ხო, მე რა ქენი? რო დაგიჭირე? არაფერი. ხო, მე მე დაგიჭირებ რა. კაი, ბიჭო, თქვენ, კაი, ბიჭო, კაი. მაგრამ არაფერი ახლა, ხო არ ხარ მართალი? არა ხარ მართალი.